Ეგვიპტე შეუშიშროების ძალებმა და პოლიციამ თავდაცვის სამინისტროს წინ შეკრებილი ასობით დემონსტრანტის დასაშლელად ცრემლსადენი გაზი და წყლის ჭავლი გამოიყენეს. დემონსტრაციის დაშლისას 130-ზე მეტი ადამიანი დაშავდა. ადგილობრივი ტელეკომპანიის განცხადებით დაღუპულია 3 ადამიანი. დაკავებულთა შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. დემონსტრაციის დარბევა კაიროში მას შემდეგ დაიწყო, როდესაც აქციის მონაწილეები არ დაემორჩილნენ სამხედროების მოთხოვნას არ მიახლოვებოდნენ სამინისტროს შენობას, სადაც ოთხშაბათ მომხდარი შეტაკებებისას 11 ადამიანი დაიღუპა. საპროტესტო აქციების მონაწილეები სამხედრო ხელისუფლებას შეტაკებების ორგანიზებაში სდებენ ბრალს.